გამოძიების მესამე დღე ისევ მტკიცებულებებისა და კონკრეტული მოწმეების გარეშე არასამთავრობო ორგანიზაციები კვლავ არ ან ვერ ასახელებენ წყაროს, ვისგან მიიღეს ინფორმაცია, რომ თითქოს წინასაარჩევნო ყალბი პირადობის მოწმეების დაბეჭდვა იგეგმებოდა. დღეს ამ თემაზე პირველი კომენტარი გააკეთა იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა. არასამთავრობოები ანტისახელმწიფოებრივ ქმედებაში დაადანაშაულა და თქვა, რომ პროცესს ნაციონალური მოძრაობა მართავს. წყაროსთან დაკავშირებით მესამე სექტორი კი ისევ დუმს. მე რა ინფორმაციასაც მიაწვი, არაფერი ახალი არ იქნება, მე არაფერი განსაკუთრებული განსხვავებული ინფორმაცია არ მაქვს. უკვე მესამე დღეა ოფიციალური დოკუმენტის შესაძლო გაყალბების საქმის ძიება მტკიცებულებების და პირდაპირი ჩვენებების გარეშე მიმდინარეობს. სახელმწიფოს მიმართ სკანდალური ბრალდების ავტორები ისევ კონფიდენციალურ წყაროზე საუბრობენ. ინკოგნიტოზე, რომელმაც მესამე პირისგან გაიგო, რომ ყალბპირადობის მოწმობებს არჩევნებისთვის ან უკვე ბეჭდავენ, ან უნდა დაბეჭდონ, ან დოკუმენტის ბეჭდვის დავალება გაიცა. დღეს გამოკითხული ლევან ნატროშვილი უარყოფს, რომ მესამე სექტორმა თათბირზე უკანონო ბრძანების გამცემა სერვისების განვითარების ხელმძღვანელი დაასახელა. ჩვენ მეგორი არ გვითხოვს ასეთი რამე, რომ მან უშუალოდ რაღაც თათბირი ჩაატარა, ხო? ანუ ამის შესახებ მე არ მაქვს ინფორმაცია, ვინ ჩაატარა თათბირი, წყაროს ინფორმაციით, ანუ ასეთ თათბირი გამართა, მას ამის შესახებ აქ ინფორმაცია თუ რა ხდებოდა ამ თათბირზე, როგორ აქვს ეს ინფორმაცია და საიდან ის ამის შესახებ მე არ მაქვს ინფორმაცია. გეტყვის იმას, რომ ჩვენ ვართ ძალი საზოგადოებრივ ცენტრში იმისთვის, რომ მოემზადოთ 2019 წელს საზოგადოებრივ ცენტრის გახსნასთან დაკავშირებით სხვა დანარჩენ კითხვასთან დაკავშირებით. იუსტიციის მინისტრის ამ არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელს ანტისახელმწიფოებრივ ქმედებაში ადანაშაულებს. თეა წულუკიანის განცხადებით, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საერთაშორისო გამჭვირვალობისა და სამართლიანი არჩევნების თავმჯდომარეებმა მტკიცებულებების გარეშე ქვეყნის ინტერესების საზიანოდ განცხადებები მიზანმიმართულად და ნაციონალური მოძრაობის დავალებით გააკეთეს. ძალიან სამწუხარო ფაქტია, რომ გუშინ სამი არასამთავრობო ორგანიზაცია სხვა სიტყვა ამას არ ქვია, გამოჭერილი იქნა ტყვილში. ჩემი ვარაუდით ნაციონალურ მოძრაობას ჭირდებოდა არასამთავრობო რუპორი, რომ საჯაროდ ეთქვა ტყვილი, რომ ეს ტყვილი გამხდარიყო როგორმე დამაჯერებელი, მაგრამ ეს ტყვილი ვერ დადასტურდა. ნებისმიერი ასეთი ტყვილი, რომელიც ურტყავს სახელმწიფო ინსტიტუტს, რომელიც ურტყამს საარჩევნო სიას, რომელიც არის ყველაზე უფრო ზუსტი და დახვეწილი, რა თქმა უნდა, ეს აზიანებს ქვეყანას. ხმაურიან ბრალდებებს არასამთავრობოები ბრალდებებითვე პასუხობენ. თეა წულუკიანს გამოძიებისთვის ხელის შეშლაში ადანაშაულებენ და ნაციონალურ მოძრაობასთან კავშირს უარყოფენ. შესაძლოა ეს აღქმული იქნეს როგორც გამოძიების პოზიცია და შესაძლოა ის აქ ხედავდეთ იმ პრობლემას, რომ გამოძიების სრულყოფილად ჩატარების ნება შეიძლება არ არსებობდეს, როდესაც ასეთი გზავნილები წინასწარ მოდის მინისტრისგან. განცხადებები რაღაც არასამთავრობო სექტორის ოპოზიციასთან დაკავშირების შესახებ ცხადია ისევ და ისევ დაუსაბუთებელი და არ არსებობს ამის რაიმე მტკიცებულება. მაშინ როცა გამოძიება ერთი დღის დაწყებულია, იუსტიციის მინისტრი ფაქტობრივად უკვე გამოძიების შედეგებს გვიცხადებს და ასკვნის, რომ ტყვილია იმ შესაძლო დანაშაულის ფაქტის შესახებ ინფორმაცია, რომელიც მისივე თანამშრომელმა მოგვაწოდა მის დაქვემდებარებაში მყოფ უწყებაში არსებულ სავარაუდო უკანონო სქემაზე. არცერთ საჯარო კომენტარში მე არ დამისახელებია შესაძლო თათბირის გამართვის თარიღები და გაუგებარია გიორგაძემ, რატომ დაუკავშირა ეს შესაძლო თათბირი მის მიულინებაში ყოფნის პერიოდს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ მათ არ დაუსახელებიათ იმ თათბირის თარიღი, სადაც ყალბი დოკუმენტების ბეჭდვის ბრძანება გაიცა. საპირისპირო საცხადებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე. ამ შემთხვევაში ჩვენ გამოძიებას მივაწოდეთ ინფორმაცია, რომ 5 ნოემბრის კვირაში იყო ეგრეთ წოდებული სპეციალური თათბირი, რა დროსაც გარკვეული, ასე ვთქვათ, პროცესი დაიგეგმა. ახლა გამოძიება უნდა დაადგინოს, ვთქვათ, კონკრეტულად როდის იყო, რა დროს და ასე შემდგომ. ამიტომ დანარჩენი უკვე საგამოძიებო უწყებების პრეროგატივა. პირადობის შესაძლო გაყალბების შესახებ განცხადებიდან მესამე დღეს ეკა გიგაური, ირმა პავლიაშვილი და მიხელ ბენიძე საგამოძიებო უწყებისგან იმ თათბირის ვიდეო მასალის ამოღებას ითხოვენ, რომელზეც მათი წყარო საუბრობს. თუმცა ირკვევა, რომ სათათბირო დარბაზი იუსტიციის სამინისტროში ხუთია და კონკრეტულად რომელ დარბაზია საუბარი, მათ არ დაუკონკრეტებიათ. არც ისაა ცნობილი, რომელი რეგიონის შენობაზე მიუთითა მესამე სექტორის წყარომ. იმისათვის, რომ ამოღებული იქნეს რაიმე ვიდეო მასალა, უნდა ვიცოდეთ,
რომელ შენობაზე ალაპარაკი, რომელ ტერიტორიაზე ალაპარაკი, რომელ საკონფერენციოზე ალაპარაკი, ისევე როგორც წყარო არ დაუსახელებიათ, ასევე არ დაუსახელებიათ შენობა. ამ ყველაფრის მეორე ბუნებრივია დგება საკითხი იმ ზარალთან დაკავშირებით, რომლებიც მათ მიაყენეს ორგანიზაციის რეპუტაციას, მიაყენეს სახელმწიფოს. Самарасамთავრობო ორგანიზაციას მткиცებულებებით საუბრისკენ მოუწოდებენ მართვალ გუნჩი ნაციონალური მოძრაობა არასამთავრობოების განცხადების დროულ გამოძიებას ითხოვს. გრიგოლ ვაშაძე კი კატეგორიულად უარყოფს, რომ მესამე სექტორის წყარო მისი პარტია იყო. ქალბატონ თიაწოლოკიანს მე არ ვიცი როგორ უყასო, იმიტომ რომ სასაცილოდ არ ყოფნის, ეს აბსოლუტური სისულელე არის. ჩვენ მткиცებულებები არავის არ უნახავს, მაგრამ გამოძიების მასალები მაინც მე მგონია, რომ პირველად მონაცემები უნდა გამოქვეყნდეს. ვიდრე მეორე ტური იქნება. სავარაუდოდ ყალბი პირადობების ბეჭდვის საქმეზე გამოძიება 362 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს, რაც ყალბი ოფიციალური დოკუმენტის დამზადებას გულისხმობს.